Միդավարտխալ մոգես ալմըպիս, ստուդիա նոմերի ռոշը մոգերտատ պերդապերետարշի ես գադեցեմիս մեորինածելի է, գադեցեմս ուծգոպիտ լիզակ ասելավա դա անիկի գնածակ, իդավարտխալ մոգես ալմըպի անիդա, չու ենս մակ ուրաբոսատուրադիոմ Դիդի մադլոբա իմիստիսրով միղեպտ գադացեմ աշի մոնեցիլ է, ուբա չու են վիսահուբրետ, չու են սկեղանաշի գանույթարը բուղ պոլիտիկ ուր պրոցեսեպս է դա իմ թեմ էպ զեր, ասաց ամդղեպիս գարմանումբաշի սականոմ դեպլ Մոտրավիշտույս մասպենջուրեմից կենլախար, հաչեք է բա ալբատ հեմպեջմեն տեի գուլիսխմ է բաս շիտա պրոցեսը շիուպ իրվելիս խոլուսա, միսի ռիակցիած ինաստար ուգեն անախիտ կոնդա բորել մակ վիտխարո Պրակտիկուլած ես նիշնավդարով Եվրոպաս արեքն է բա կարգի ռիակցիա իմպիչմենտիս պակնց։ Նիխա իմպիչմենտի արշետ գա, դա ամդեղանդ իմ պակտից արշետ գա, մագրավ, իսրով մարդուպարձ ես կոնդա ամիսն ծտել Մեր ուտղոդի ուխերխուլի գամոսուլա կոնդա թավատ պրեզիդենց, ռոցա ման պակտի ուրատ թկա սիտկասետկի չելի բավերույմ է որեպ, թկա արոմ թկա նխա իմպիչմենց ունձխադը դասավլուր կուրսսո։ Ամից իսխո պրեզիդենտի է չորլի Դա պակտի ուրան գասավլը ձեղումն է բարով այս խալխի թենց ինամդեգի է։ Այսըթի սաջարով դաբեզղ է բար ամեշտեղ զգամոյիտանց տուարա միջ էր տկմա համի տոմրով, դա տկմողում դա պրոցեսի ձան դեղր պակտոր ձե Ակ միմ դինարի այը իմպիչմենտիս պրոցեսի, ուպրոմ նիշնովանի սխապակտորևի ալբատ իկնեբա, միթում էտ ես դղևանդել ասետ ոմիս ռեժիմշիմ կոպ սոպլիոշ։ Բատոն Ռամազ, լիզամեք իտխարակ գավլեն էբի շեիցլ բաքոնդ ես շիտա պոլիտիկ ուր պրոցես էպս է, իմպիչմենտիս պրոցեդուրած դա սակոնստությոս ասամարդլոշի շեմ դեկուկ արլամենչի գանույթարևուլ մովլեն էպս։ Քարտուլ ոսնեբաշի միանիշնեբեն, շելբասը պիրդապիր դաղիատ արամբուբեն, ռոմ Սալոմե Զուրաբիշվիլի ծարմոուտգենիատ, ռոմ իկոս էրդգարի լիդերի օպոզիցիուրի պլանգիս, ռոմելից շետեպա գեգմաս կեղանաշի սախելի սուպլեբա ծուլի լեպեպս։ Համդենատ ջդեպա Սալոմե Զուրաբիշուլիս պերսոնա, ռոմ ուսաց ագուստուկատ լիդերովիս ամբիցիևի այամ սցենարշի, դա արի թուարա այմ է սապուծոզ է դաղրդնոբիլի իս ռիտորիկար ասաց վիսմենտ մարդոլի պարտեիս ծայուրաբիս գարով, ստիլի իսև իրոգորդ ուելա պարտիաս, ուելա պարտիա ծիլումցրով մետոքերբի էրսած շեկրիբոս, էրտի կուզիսկոշ մուացամսուս, նու կարտուլի ոտցնված ասետի կուդի կանաղդեպուլիակ, հեսա նացիոնալուր մոզրավովա, դա գախարի է իկնեպատու Հայլա նացիոնալուր մոդրավում բաշմ։ Արի հատքում դա հաղաց նիշնեբի իմիսարով Սալոմե Զուրաբիշուլի իմի օրեպս պորմուլեպս, իմի օրեպս միտգոմեպս, իմի օրեպս բրալդեպեպս, դա շեիլ է բատքա նացիոնալուր մոդրավում իսկավլ
არ არის სალომე ზურაბიშვილი ის ქალი, რომელიც ასე ადვილად მოექცევა გავლენის ქვეშ, უბრალოდ ეს შეიძლება თვითონაც მასზე ფიქრობ. შესაძლოა ქართულოცნებაში ის უფრო წყინთ, რომ მათი გავლენის ქვეშ არ არის სალომე ზურაბიშვილი, და წამოცდენა მოვისმინეთ რამდენჯერმე, რომ როცა არ დაგვიჯერა პრეზიდენტმა, ხო, ასეთი ფრაზები გვესმოდა ამ დისკუსიების პერიოდში. Ay, ben sarsız konuyorum, teliyem istoriyiz, zeytadi mizazı yega. Fena, imazırı prezident var da ucuyla. An dava ara konstitüsiyiz dağıt süstü sarmet, subta vitro politikuri utanxmu ebis, aset kuat, sagani, kora sat suhe davdit. Tüytön at, roğun çayık itku almaz, mat gans taşıdaz, konstitüsiyiz dağıt suat, amkani magram. Ну, შეიძლება და მაგ კონსტიტუციის დაცვის გადადება. Მაგალითად, იმ დროისთვის, როცა უკვე გაირკვეოდა ევროპის რეაქცია საქართველოზე. Და არ იქნებოდა ასეთი რისკიანი ეგნაბიჯი, ხო, ძალიან რისკიანი ნაბიჯია. Და ასე შემდეგ. Ბატონო, არაფერზე აღარ დაფიქრდი. Ay, bato namaz, tüken rogor pikropt, rodesats prezidentis impeachmenti ar shedga, prinsipshi araperi ar shedsulila, garda imisa rom ragatsnairat Salome Zurabishvili uherkhu mdgomareobashi aghmochnda da tavat kartuli otsnebats, imitom rom khelis gulzea mat choris dapirispireba. Tüken rogor goniat gagrzeleps tu ara prezidenti unebartvo viziteps da rogori sakhe sheizleba miigos kartuli otsnebisa da prezidentis dapirispireba. Aa, samomavlut, ha? Samomavlut, ratkma unda. Samomavlut, da, zime surat şeyle de ikos. Rats, miguanişnak idez, gobaxidzem, ro, momavlutşi, tuk ide da irgoyo, konstitutse uge, gadad gomis mere, sisli samartlet basukuz, geblobas, davak isrep soda. Şem tkoyut, natkoy praza ariko, soruz, ay imis prevenciya iko, mak prazit, რომ მომავალში ზურაბიშვილმა არ გააგრძელოს დამოუკიდებელი ვიზიტები. Კი ბატონო, 11 დღეში უწევს მას თავისი დაგეგმილი ვიზიტი, რომლითაც დანიის სამეფოში აპირებს ის გამგზავრებას, თუმცა წერილობით ქართული ოცნებისგან პასუხი უკვე მიიღო, რომლებიც ეუბნებიან, რომ არ არის თანახმა მოკრედ ქართული ოცნება იქ წავიდეს სალომე ზურაბიშვილი. პრინციპში ალბათ აქ გავიგებთ უკვე რა გზას დაადგა სალომე ზურაბიშვილი, დაუმორჩილებლობას გამოუცხადებს თუ არა კონსტიტუციას, თუ ასე ვთქვათ იქნება ეს კარგი მაგალითი მისთვის და აღარ გააგრძელებს აი უნებართვო ვიზიტებს. ხო, ძალიან საქმელია, იმიტომ რომ ეგ უკვე ხასიათის განზომილება, ვინ უფრო ჯიუტი აღმოჩნდება, ოცნება თუ ზურაბიშვილი. ზურაბიშვილი ჯიუტი არ არისო, ვერ არის თქვი. ალბათ სალომე საკმაოდ კერგეთი კარგალია მაქვს. მაგრამ შეიძლება და უფრო ელასტიური მოქმედება, როგორც ერთ, ისე მეორე მხრიდან. Შეიძლება და პრეზიდენტი ყოფილიყო ელასტიური ყველა ქვეყანაში, აგერ გერმანიაში 12-წლიანი კაცი არის პრეზიდენტი, მაგრამ პრეტენზიებს არ აცხადებს. ხო, რატო? იმიტომ რომ იქ დაკანონებულია ასეთ ჩარჩოებში ყოფნა. Და არიან ამ ჩარჩოში. ზურაბიშვილმა გადაწყვიტა ამ ოქტომბერ ჩარჩოზე. ასევე ცოტა ხნის წინ, ბატონო, რამაც თქვენ საუბრობდით, რომ სალომე ზურაბიშვილი პრაქტიკულად თავს აიგივებს, ხომ, დასავლურ კურსთან. ჯერ ერთი ალბათ ამ გაიგივებაში, ჯერ როცა კანდიდატი იყო, იმ დროიდან შეუწყო ქართულ მოოცნებამ ხელი, როდესაც, ასე ვთქვათ, მისი ბიოგრაფიის იმ ნაწილზე აპელირებდნენ, რომ მას დასავლეთში აქვს განათლება მიღებული, აქვს კონტაქტები ევროპელ ლიდერებთან და ასე შემდეგ, რაღაც საფრანგეთის საელჩო, აი
ესე გამოეხმაურა სამი დღის წინ ხომ პრეზიდენტის იმპიჩმენტს რომ საფრანგეთმა ცნობად მიიღო საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება მთავრობის მხარდაჭერით საპარლამენტო უმრავლესობის მიერ საქართველოს პრეზიდენტის ქალბატონი სალომე ზურაბიშვილის წინააღმდეგ დაწყებული იმპიჩმენტის პროცედურის დადასტურების შესახებ და შემდეგ ამ განცხადებას მოყვება ის რომ ქვეყნის მომავლისთვის გადამწყვეტ მომენტში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ან როგორც აღიქმება ვთქვათ ჩვენს პარტნიორებთან ასეთი შიდა პოლიტიკური პროცესები. ეს შლეიფი რაც საგარეო კურსის სახით თანსდევს მართველი პარტიის და პრეზიდენტის დაპირისპირებას უშუალოდ კანდიდატის სტატუსის მომენტზე თუ იქონიებს გავლენას. თქვენ კი ახსენეთ ბორელის ციტატა და შენიშნა საქართველოს ხელისუფლების მიმართ, მაგრამ არის კიდევ სხვა გეოპოლიტიკური და წმინდა პოლიტიკური ფაქტორები, რაც ევროკომისიას მიაღებინებს ალბათ ამ თუ იმ გადაწყვეტილებას. ამ კონკრეტულ რგოლს ამ ჯაჭვში რა დატვირთვა შეიძლება ჰქონდეს? ვერ მოგახსენებს, იმიტომ რომ ძალიან ძნელი სათქმელია, როგორ იმოქმედებენ მსოფლიო ლიდერები. ჩვენები ხო გაუგებარ ნაბიჯებს ადგავენ და არც ისინი აკლებენ. იგივე საფრანგეთის პრეზიდენტი არისო სიტყვით რო გამოვიდა, რატო არ უნდა მიეცეს საქართველოს კანდიდატის სტატუსი. გეოგრაფიული ნიშანი მოიშველია მან. კი, ხო და ამიტომ და ამ დროს უაღრესად სწარი ნაბიჯი იყო ევროპული მხრიდან. გვესაუბრია კიდეც, რომ ორ დღეში შორცმა თქვა თბილისამდე უნდა გაფართოვდეს ევროკავშირიო. რატო? იმიტომ რომ დაინახა, რომ ჩინეთიდან მოდის ევროპისკენ ტრანზიტი. რაც ორი დღით ადრე რო დაფიქრებულიყო იმის საფრანგეთის პრეზიდენტი დაინახავდა. მაგრამ დაფიქრება უჭირთ იმათაც. მარტო ჩვენი ხარვეზე არ არის ეგ. თანამედროვე მსოფლიო ვერ ვატყობთ, რომ ბევრი დაუფიქრებელი ნაბიჯები იდგმება, რასაც ადამიანები ეწირება. ეს ისე მარტო ჰარი-ჰარნათქომი ფრაზები არ არის. ამ ფრაზების იქეთ სისხლი იღურება. ამიტომ არ მაქვს არანაირი გარანტია არც მე და არც არავის, რომ არ აყვება დაუშვათ მაკრონი ამ განწყობილებას, რომ მისი მოქალაქე და მისი ქალბატონი ფრანგულად აღზრდილი, ფრანგულად მოლაპარაკე დაჩაგრეს და გამოიყვანეს, სცადეს გამოყვანა უმაღლესი ეშელონიდან. ბატონ ამას, ჩინეთი ახსენეთ თქვენ და დღეს საკანონმდებლო ორგანოში ჩინეთის საკითხი იყო სწორედ ყველაზე აქტუალური ინტერპელაციის წესით, როდესაც უსმენდნენ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრს. საქართველოს გეოპოლიტიკური როლი რამდენად სწორად აღიქმება იმ ადამიანების მიერ, ვინც განსაზღვრავს ჩვენს ქვეყანაში პოლიტიკას, ან ვინც კითხვებს სვამს კანონმდებლობის სახით საქართველოს საგარეო პოლიტიკის შესახებ? იმიტომ რომ მოვისმინეთ ისეთი შენიშვნებით, რომელიც უფრო შაბლონური პოლიტიკის ნაწილი იყო და მოვისმინეთ შინაარსიანი შეფასებებიც, ხომ, საფრთხეებთან და რისკებთან, ასევე სარგებელთან დაკავშირებით, თუ რა შეიძლება საქართველოს ჩინეთ ურთიერთობის ფარგლებში გამოადნოს ჩვენმა ქვეყანამ. აი, რამდენად სწორად არის აღქმული ჩვენი გეოპოლიტიკური როლი საერთოდ ჩვენივე ქვეყანაში? მე დიდი ეჭვმა მაქვს, რომ თქვენ უკვე ცალკე მოისმინეთ, მე ლექციები მქონდა და სულ სხვა საკითხებზე, ისე რომ მაგ მიმართულებით ყურადღების გადატანის უფლებაც არ მქონდა. მაგრამ რასაც მოყარი თვალი სააგენტოების ინფორმაციის დონეზე, ნუ არ ვიცი რომელი შეიძლება გამართლდეს, იმიტომ რომ დაუშვათ ერთ-ერთი შეკითხვა იყო, რომ რატო არ არის ერთ-ერთთან რამოდენიმეჯერ დასმული, რატო არ ჩაანაწერში, რატო არ ფიგურირებს ოკუპირებული ტერიტორიები საქართველოს? საერთოდ ოკუპირებული ტერიტორიების ხსენება
უკვე ნიშნავს, რომ ოკუპანტი არის რუსეთი. Და ჩინეთის წინაშე ამ წინადადების შეთავაზება, რომ აბა თქვი, რომ რუსეთი ოკუპანტია. Ეს ისეთივე პოლიტიკოსობა ბრჭყალებში, როგორც საზღვარზე მომსგარ რუსებს ეუბნებოდნენ, რომ აბა თქვი, რომ პუტინი ოკუპანტია. Თუ იტყოდა, რომ ოკუპანტია, შემოუშვათ და თუ არ იტყვის, რომ ოკუპანტია, არ შემოუშვათო. Ეს არ არის პოლიტიკა. Იმიტომ, რომ პოლიტიკა გულისხმობს იმის ინტერესების გათვალისწინებას. Ეს არ არის მიგრანტთან ჭიდაობა. Ეს არ არის რაღაც შეჯიბრი სიტყვა თამამ მეტყველებაში. ჩინეთი უაღრესად გაწონასწორებულ პოლიტიკას ეწევა. Კი ბატონო, აი ბატონო რამაზ, გააზრებული აქვთ თუ არა რასარგებელი შეიძლება მიიღოს ჩვენმა ქვეყანამ აი ამ თანამშრომლობით ჩვენს პოლიტიკოსებს? არ მე მგონი აქვს გააზრებული და მაგიტომ არიან წინააღმდეგი ზოგიერთები. ხო, ფაქტია, რომ არის კრიტიკული შენიშვნები, რომ აი დემოკრატიას დავიცავთ, როცა ჩინეთთან ახლო ვიქნებით. მაშინ, როდესაც ამერიკა არის სტრატეგიული პარტნიორი ჩინეთის და როგორმე იცავენ დემოკრატიას. ხო, აი შეფასებებში ასევე ისმოდა ჩინეთთან სტრატეგიული პარტნიორობის მომენტი რამდენად დაგვაშორებს ჩვენ ევროკავშირთან და სხვათაშორის საგარეო საქმეთა მინისტრის პასუხი იყო საინტერესო. მან ბორელის განცხადება მოიშველია, რომელიც ამბობს, რომ ევროკავშირის და ჩინეთის ურთიერთობები უნდა გაღრმავდეს და გაფართოვდეს. ხო, თუმცა გვახსოვს ასევე ნატოს სამიტებზეც, რომ ჩინეთი ერთ-ერთ საფრთხედ მოიაზრებოდა დასავლეთში, მაგრამ დასავლური პრაგმატული პოლიტიკა ჩვენგან ცოტათი განსხვავდება. Ხო, პრაგმატიზმი. Კი, რა თქმა უნდა, და თან ის დასავლეთი ფართეცნება კონკურენტია ევროკავშირის და ნატოს ხაზზე. ნატოს ხაზზე წამყვანი არის ამერიკის ინტერესი. ამერიკისთვის ჩინეთი არის კონკურენტი, მაგრამ ევროპული ქვეყნებისთვის ჩინეთი არაა კონკურენტი. ამიტომ იყო გერმანიის და საფრანგეთის პრეზიდენტები გავარდნენ და ჩინეთის მიუჩვენეს, როგორც კი პრობლემები გაჩნდა. ისე რომ მან ასე მარტივად, რომ დასავლეთი და ჩვენ ვაერთიანებთ ხოლმე მთელ დასავლეთს ერთი სახურავის ქვეშ, მათ უამრავი პარტნიორული ინტერესი აქვს, მაგრამ ერთი და იგივე პოლიტიკა არ აქვს. უზარმაზარი ქვეყანა ამერიკა თავისი უზარმაზარი ეკონომიკური და სამხედრო პოტენციალით, რომელიც არ გააჩნიათ სხვა ქვეყნებს, არ შეიძლება მათ ერთნაირი ინტერესები და ერთნაირი სტრატეგია ქონდა. ჩვენი ინტერესები არის ალბათ უფრო მნიშვნელოვანი აი ამ თქვათ რთულ გეოპოლიტიკურ სურათზე, როგორ იქნება საქართველოს სტრატეგია და მთავრობის საგარეო პოლიტიკას განსაკუთრებით საყვედურობენ ბოლო პერიოდში კიდე უფრო უნგრეთთან მეგობრობას, ხო, ორბანის ფაქტორს. და როდესაც ჩინეთზე, ორბანზე არის საუბარი, მიანიშნებენ ხოლმე, რომ საგარეო ვექტორები დასავლეთიდან იხრება ჩრდილოეთის მიმართულებით. აი ამ მსჯელობას ვთქვათ, რამდენად აქვს სამართლიანი საფუძვლები და არგუმენტები და ყველაზე მთავარი რაც არის, რამდენად აინტერესებს ამგვარი დისკუსიები საზოგადოებას, რომელიც ალბათ უფრო ორიენტირებული არის რაღაცა საბოლოო შედეგებზე და არა აი ამ პოლიტიკურ დაპირისპირებებზე და პარტიულ კინკლაობებზე. ხო, მეც ველოდი, როდის იწყოდით სიტყვა კინკლაობას, იმიტომ რომ ძალიან ზუსტად ერგება იმ თემებს, რომელიც ტრიალებს. რა თქმა უნდა, კინკლაობის თემაა ახლა ორბანი. ხო, რაღაც უნდა დაიწუნონ და იწუნებენ ორბანს, როგორც ადამიანს, რომელიც კრიტიკულადაა განწყობილი. რისადმე კრიტიკულად განწყობილი? ორბანი კრიტიკულად არის განწყობილი
თუ შეიძლება ითქვას მემარცხენეფრთების მიმართ. იგივე დემოკრატიული როგორც პოლიტიკური ორგანიზაციების მიმართ. Da upro ihreba respublikuri ghirebulebebisken. Ekha vinmem tkoaro respublikelebi demokratebi da evropelebi da medasavletsebi ararian Reaganis partia da demokratebi arian mainda mains dasavletsis gansakhiereba. O ara adekvaturi damokedebuleba. Magram chven politikashi ai eg urbanze ai es urbanze kvalis rogorc demokratebis da respublikelebis dapirispireba da ara upro albat konservatorebis da liberalebis dapirispirebat ganixeneba kho eg me ubralos amerikuli kho da ratkho unda sore khart konservatorebis da liberalebis da ak adamians tsgevando sofliyoshi upleba რო ამ ერთი მოწონდა სამე ორი და არ არის საბალდებულო რომ უნდა მოეწონოს მარტო ლიბერალები. მით უმეტეს რომ ბევრი საყვედური ითქმის და თან ანეკდოტი ის არის რომ ჩვენ წესით არ უნდა ვიყოთ ასე ლიბერალებზე მიბმული, იმიტომ რომ თუ ვინმე არ მოგცა კანდიდატის სტატუსი ეს ლიბერალებმა არ მოგცეს. Magitoma Orbani ro izaxsaro samartlos moetsen sakartvelosu. Imto ro is zogadi politikuri orientatsia konservatizmisa karnakhobs imas ro sakartvelosvis unda mietsat kandidatoba imisvis ara. Am dros es kartvelebi gamodian da nu faktiurat liberalizmis drosha ukaviat khelshi. Მე მგონი არ არის ბოლომდე ეს გააზრებული ეგ ერთი. მე მეორე შეიძლება გააზრებული კი არის, მაგრამ უფრო მომგებიანია ლიბერალიზმის დროშის ხელში დაკავება, მაგაში რაღაც ხეირი შეიძლება ნახონ. დიდი მადლობა. დიახ. ბატონ რამაზი. დიდი მადლობა ბატონ რამაზი იმისთვის რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. დაგემშვიდობებით. Aba bedneler. Gayharit. Jondi Baghaturia, Kartuli Dasis lideri shemogverta gadatsemashi mogesalmobit. Baton Jondi da madloba imisvis rom gamonakhet dro. Chven gadatsemashi bevr nishnolovan temas shevekhet, mat shori Salome Zurabishvilis impeachment-is sakitxs da ai am temaze davizqot saubari tkventanats. Rogori Molodini gaqs sakonstitutsio sasamartlos gadatsqetilebis shemdeg, rotsats Salome Zurabishvilis impeachment-i ar shedga parlamentshi. Rogor sheizleba Salome Zurabishulma samomavlod rana bijebi sheizleba gadadgas, ragza sheizleba daadges. Ანუ გააგრძელებს თუ არა პრეზიდენტი უნებართო ვიზიტებს, უფრო მეტად ეს მაინტერესებს, როგორი შეფასება შეგიძლიათ გააკეთოთ. მოგესალმებით, მიესალმებით ყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. როგორც უნდა ითქვას, რომ სალომე ზურაბიშვილი აშკარად უღირსად იქცევა, უპასუხისგებლოდ, პროვოკაციულად და ეხლა მე კარგად ვიცნობ მას პირადად და მის ინტელექტზე მაღალი წარმოდგენის არასდროს არ ვიყავ, მის განათლებასთან დაკავშირებით მას აქვს ეს პრობლემა. და სხვადასხვაში აი ტაქტთან, ტაქტის პრობლემა ყოველთვის ჰქონდა. ტაქტის პრობლემა ეს ხო, უთოა უბრალოდ. ჩვენ აი სიტყვა არ მიდავიხო. ჩვეულებრივი კულშინაგანი კულტურის ზრდილობის პრობლემა ჰქონდა მას ურთიერთობაში. ჩემთან არა, სხვადასხვაში მე პირადად ძალიან კარგი ურთიერთობა მქონდა და ქონდა რაღაც მიზეზი ისეთი რომ ესე იგი ცნობილი მომენტები აქვს. ერთ ხურში უშევი და მეორეში გავატარე თუ არ მარცხინდა მისგან, იმიტომ რომ რაღაცა მქონდა ისეთი რომ უნდა მეპატიებია მოკლედ პირადი. მაგრამ ეხლა როცა სახელმწიფოს ეხება ის რასაც ეხლა აკეთებს, ამას არც ერთი ღირსეულია და ღირსებული კი არა უბრალოდ პასუხისგებლობა, ამას არავინ არ იკადრებდა. მე მგონი ამას რა ვიცი ეხლა ნიკა გვარამიას კი არ იკადრებდა. მე ესე მგონი ნიკა გვარამიამ რაც იკადრა თავტოვოთ რომ საკმარისია. ნიკა გვარამიამ რაც იკადრა აი როგორ ვთქვა ეხლა რასაც ეძახდა
İmiş mi? Ay, ben magazda uğurganım yok. Ჩემთვის როგორც მოქალაქისთვის რომ ვთქვათ პრეზიდენტი და პარლამენტი ასე საუბრებიან ერთმანეთს ხო არ გავიმეორებ არც მე იმ მიმართვებს რაც ერთმანეთს აკადრეს მხარეებმა და კიდევ ერთი აქვე ხო პასუხისმგებლობას როდესაც ვაკისრებ სალომე ზურაბიშვილს რომ ის ვთქვათ თავს აიგივებს დასავლეთთან ამაში თავისი წვლილი აქვს ალბათ ქართულ ოცნებასაც ხო 2018 წელს როდესაც სწორედ აი ამ ასე ვთქვათ კრიტერიუმებით თხოვდნენ რომ აგვერჩია სალომე ზურაბიშვილი და გაგვეკეთებინა პრინციპული არჩევანი ხო იყო რომ ვთქვათ სალომე ზურაბიშვილმა ლავროვის ჯარები გააყვანინა საქართველოსთან დღეს ვისმენთ რომ სალომე ზურაბიშვილს ამის შესაძლებლობა არ ქონდა და ეს ტყუილია გვესმოდა რომ სალომე ზურაბიშვილი არის ნიკო ნიკოლაძის შთამომავალი და ამიტომ პატივსაცემი პიროვნებაა და უნდა ავირჩიოთ დღეს გვესმის რომ საერთოდ არ არისო ნიკო ნიკოლაძის შთამომავალი გვეუბნებოდა რომ ვთქვათ მისი დასავლური განათლება და კონტაქტები გამოადგებოდა ჩვენს ქვეყანას და დღეს ვისმენთ რომ მისი დასავლური კონტაქტები აზიანებს ჩვენს ქვეყანას ხო აი სად როდის უნდა დავიჯეროთ ჩვენ მეორე მხარის რომელიც პრეზიდენტ ზურაბიშვილს იმპიჩმენტის წინაშე აყენებს ხო მომავალი თუ იმჯელებს რუსუდანი თამარ მეფის შთამომავალი იყო მე საუბრობ იმ რიტორიკაზე რასაც ვისმენდით ამ საკითხების გაღრმავებაზე არა და იუდა კიდე ქრისტეს მოწაფე იყო ახლა აზე ალაპარაკი ეს ერთი მეორე მე როცა უღირსებას ვლაპარაკ მის პირად ცხოვრებას და მას არ ვეხები და ღმერთმა დაიმფორს მე ვიმეს პირად ცხოვრებას არა პოლიტიკურ სუფთა პოლიტიკურ ღირსებაზე საუბრობთ ახლა ეს რო ახლა ვიღაცა სხვას გაეკეთებია ვიტყოდით ეს პასუხისგებლობას არასერიოზულია ხედავთ მაგრამ პრეზიდენტის სტატუსი როცა აქვს ეს უკიდურესად უღირსი ვიმეორებ და უპასუხისგებლოს აქციელი იყო რაც შეეხება თქვენ აი ჩამოთვლში ახლა მე პოლემიკის დროს მოდი ამი დავიწყოთ ახლა სალომემ გახსნა ეს პირველი სროლა პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან იყო მე პირადად ა შეიძლება გამოვჩა რამე მაგრამ მე პირადად არ მომისმენია შოურაცყოფელი განცხადებები პარლამენტის წევრები ან ხელისუფლების მხრიდან დანარჩენი ხა თუკი პოლიტიკურ ძალიან მწვავე კრიტიკაზე იყო ლაპარაკი ეს რა თქმა უნდა ცუდია როცა პრეზიდენტსა და ინსტიტუტებს შორის და პარლამენტის ინსტიტუტთან მთავრობას შორის ასეთი ურთიერთობაა მაგრამ ახლა როცა ასე პოლიტიკური დებატი ნიშნავს პოლიტიკურ დებატს ეს ამულაცდებოდა ზრდილობის შინაგანი კულტურის ფარგლებს რაც სალომეს ეს ძალიან ხშირად ემართება გაიხსენეთ ახლა ხალხი რომ მივიდა მასთან რა მაგრამ აღმოჩნდა რომ მისი ეს გამონათქვამი ახსოვს აი იმ ის რაში თქვენ მართალი ხართ თქვენ შეკითხვაში რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ეს არის საერთო სალომეს არჩევა ჯერ ერთის ხრი ქართული ოცნების ხრიდან მისი კანდიდატად წამოყენება, იმიტომ რომ ვისაც მეტი მიეცა, მეტი მოეკითხებოდა, ხო, ხალხზე მეტი მოეკითხება ნამდვილად ხელისუფლებას, იმიტომ რომ ვალდებული იყო მეტი ინფორმაცია ქონოდა სალომეს შესახებ. ჩემთვის ეკითხათ, მე გულახდილად გეტყვი, მე ვთქვი სალომეს შესახებ. იყო დიალოგი, რომ მეც მხარი დამეჭირა მეორე ტურში უჭირდათ. და თვითონ ხმასაც მათთვის მნიშვნელობა ქონდა მე ვთქვი რომ მაშინ ძალიან კარგი ურთიერთობა ქონდა სალომეს მაგრამ თქვი რომ ეს არ შეიძლება ამ ადამიანს ცარიელ ადგილზე ციტირებას ვაკეთე ცარიელ ადგილზე შეუძლია კონფლიქტის შექმნას აი როგორც მოწმენილცას M01-ის ხოუცებ მეხი ხო შეიძლება მაგრამ აი ესე მეხი შეიძლება გავარ მეხივით გავარდეს მე ეს ვთქვი ამიტომ მე ამას მას მხარს არ დაუჭერ მე კიდე კაი ღვთისმყოფობით არც გავაკეთე ეს მაგრამ ოცნების ხრიდან ეს იყო სტრატეგიული შეცდომა. მე ვიტყვი უპასუხისგებლო, მოდი ესე ვთქვა. უპასუხისგებლო კანდიდატი ხო დაცა თვითონ ხო ეძახიან უპასუხისგებლო ადამიანს. და ვინც წამოაყენა უპასუხისგებლო კანდიდატი ეს? ამიტომ დავსვით ხო პოლიტიკური უპასუხისგებლობა არის ორივე მხარეს და რა თქმა უნდა ეს ერთი. მე დავამატებდი, აი ჩვენ მერამდენჯერ ყველა ერთად ვისრვებით ტალახში არასორი არჩევანის გამო. ეხლა აი საზოგადოებას კი ბატონო ოქოცემამ შემოგთვა კი ბატონო იმანიშვილის და ყობახიზის პლაკატები გააკეთეს, თუსა გაუჭირდათ. და ეს კიდევ უფრო აჩვენებს სალომეს
moralum xaris olsa avera girçiyiz da katma tavizi plakati gamuakar oşen ayş im katsiz xatit xar arçeuli da ara şeni xatit xo asedi gonori da თვითონ ხაი რომ გავყვეთ სალომე ზურაბიშვილის ლოგიკას და შეიძლება ეს არიყოს მარტივი, მაგრამ აი თქვათ დავიჯერეთ ყველაფერი, ხო? სალომე ზურაბიშვილი ფიქრობს, რომ არჩევანს კი არ აკეთებს პირად ურთიერთობას და რაღაცა პოლიტიკურ ჯგუფს შორის, არამედ სახელმწიფოებრივი ნაბიჯი გადადგა მან და ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე მნიშვნელოვანი შეხვედრები ჰქონდა. ანუ სახელმწიფოებრივი მოქმედება და პირადი ურთიერთობები საწორზე თქვათ ამ ლოგიკით როგორ შეიძლება დავაყენოთ? არ გומרობს იმაში, რომ სალმე სადღაც ჩავიდა და რაღაც ისულელები ლაპარაკა. უფრო დიდი ისულელები. სად არის გასაღები პრობლემის? აი უფრო დიდი ისულელები, ახო, უფრო დიდი ისულელები მან ადრე ლაპარაკა. არც ეს არ არის გასაღები, თუმცა გასაღები უფრო პირად ურთიერთობებს შე და ეს არის სალმეს თავარი პრობლემა. როცა შენ პირად ურთიერთობებს განაზოგადებ ერთზე და სახელმწიფოზე და თანას პრეზიდენტი ქვია, ეს კიდე უფრო უნდა გამეორო, ეს კიდე უფრო მეტად აჩვენებს შენს უღირს ქცევას, რომ შენ პირად ის გამოაკეთებ ამას და არა რაიმე პოლიტიკური განსხვავებების გამო. თუმცა ამას კიდე წინ უძღოდ ის, რომ სალომემ ჩაისვა რკინის კალამნები ფეზე, რკინის ხიჯოხი ხელში დაიკავა, სანამ ამ ვიზის გააკეთა, დადიოდნენ და ამბობდნენ, რომ საქართველო არ იმსახურებს ევროკავშირში გაწევრიანებას. ეხლა მე თუ მკითხავთ ევროკავშირი დღეს რასაც მე ევროპას უყურებ, არ იმსახურებს საქართველოს. საქართველო მორალურად ყველა მისი მომავალი პერსპექტივით უფრო წინ დგას ვიდრე მაგალითად გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკა, რომელსაც რთული გასაგები იქნება. ხა მაყურებლისთვის სუფთა აი პრაგმატიკული ჭიანისთვის ლაპარაკობ ამ შემთხვევაში, ხო? ჭიანისთვის ლაპარაკობ თუ გნებათ ავხსნი. ხვალინდელი დღე ახალ კონფიგურაციაში, სოფლიო წესრიგის ახალ კონფიგურაციაში და უსაფრთხოების ახალ არქიტექტურაში საქართველოს განვითარების პერსპექტივა აქვს და გერმანიამ თავისი პიკი გაიარა, მას ჰქონდა შანსი რომ კიდე გაეგრძელებინა, მაგრამ მისი ხელისუფლების არჩევანი იყო ის, რომ დეგრადაციის გზაზე წასულიყო და რაიხსტაგის თავზე გერმანელი თუ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ერის და ამბიციური ერის რაიხსტაგის თავზე ის ლგბტ ტრანსგენდერების დროშა ფრიალებს. ეს მორალური მხარე და ეკონომიკურად, პოლიტიკურად საერთოდ სუბიექტობა დაკარგა. ეკონომიკური რეცესია შევიდა, რის გამო? იმიტომ კი არა, რომ არ ქონდა პერსპექტივა, იმიტომ რომ არასწორ კონფიგურაციაში აღმოჩნდა და არასწორ პოლიტიკურ ხაზს ატარებს. აი ეს ვიგულისხმო, ჩემ მომავალი გვაქვს. შეიძლება თუ გამოასწორო მომავალი მათაც კონდზე, მაგრამ ჯერჯერობით განლაგებას, ფიგურათა განლაგებას თუ შეხედავთ, ჩვენ გეოგრაფიულად და გეოპოლიტიკურადაც ისეთ არეალში ვართ, რომ სადაც უფრო სწრაფი განვითარება დაიგეგმება ახლა ამ ახლობლ მომავალში. მაგრამ ამ ჩვენს კოზირს ყოველთვის რაღაცნაირად ნიჭი უნდა ალბათ, ამასაც ვახერხებით და ვაქცევდით ჩვენს აქილევსის პრობლემას, ხო? თვითონ მეკეთე ხმებით. კი ბატონო, ჩვენ წინაგადაცემაში ცხოვრობდით, ლიდერობა კი არ დავკარგეთ. ისე აგვერთვა ცხვირწინ ხო ჩვენს მიკრორეგიონში, რომ არაფერი არ ვიღონეთ იმისთვის, რომ რაღაცა გეოპოლიტიკური როლი შეგვეთავსებინა თუნდაც სამეზობლო კონფლიქტში. გეთახმებით. ცადეთ, მაგრამ არასაკმარისი იყო. გეთახმებით, იმიტომ რომ ხელისუფლებები ჩვენი ხელისუფლება ყველა ამ ხელისუფლების ჩართვით, თუმცა ბოლო ორი წელია ცოტა გამოაცხადა, კი მნიშვნელოვნად გამოაცხადეს ეს, არიან სატელიტების სხვა ქვეყნა. ესენი ეძახიან, ელოდებიან გარედან პასუხს. თქვენ თუ გახსოვთ, მარგველაშვილმა რა განცხადება გააკეთა პუტინის განცხადებაზე, რომ თქვა, რომ თუ აფხაზეთთან დაკავშირებით რამე დიალოგი, ესე იგი, დათმობა შედგება აფხაზურ და ქართულ საზოგადოებას შორის, მე მზად ვარ მარგველა პრეზიდენტს ველაპარაკო და მარგველაშვილმა თეთრი შავს გასაგებად პირდაპირ რა თქვა, ისე რომ ამას კი არ თქვა ის მიუღებელია, მისაღებია, ამას ამერიკელებს უნდა ვკითხო. აი რა სიცხვილია. კი, აი ბატონო ჩანთი, ზუსტად მარგველაშვილი ჩვენ არ ავირჩიეთ და მარგველაშვილის მაგათ მარ წარმოადგენთ. პარლამენტის თავმჯდომარე იყო ირაკლი კოპაძე, მანაც ხომ მსგავსი. არმია თავდასხმის მინისტრი არ იყო. ამაზე მეტი დამცირღე უაწყობა, რა უნდა მიაყენო არმიას და შენ ხალხს. თინა ხიდაშეს აბსოლუტურად და გაუგებარ სუბიექტს უნიშნავ ამაში, რა ქვია.
Ay, როდესაც ჩვენი ხელისუფლება გვეუბნებოდა ამ წრების განმავლობაში, რომ ძალიან საინტერესო იყო საერთაშორისო მეგობრების, სხვადასხვა ქვეყნების ის საერთაშორისო შეფასებები, რომელიც კეთდებოდა ჩვენ ქვეყანასთან დაკავშირებით, საგულისხმო ყურადღება მისაქცევი და ვუსმენდით მათ თითოეულ განცხადებას და დღეს, როდესაც აი ასეთი პროცესები მიმდინარეობს ჩვენს ქვეყანაში, როგორ შეიძლება ეს აისახოს ჩვენს ქვეყანაზე და რა პასუხი შეიძლება ქართულოცნებას ჰქონდეს, იმიტომ რომ როდესაც ბოლო დროს ვაკვირდებით ქართულოცნებას, ისინი უკვე ასეთ შენიშვნებს, აი ასეთ შეფასებებს აღარ უთმობენ დროს, აღარ აინტერესებს და პირიქით უფრო დიდ დისკუსიას შედი და კამათში შედიან ხოლმე ოპონენტებთან. აი მხოლოდ კარგად, ეს კრიტიკული შეფასებები ევროკავშირის და ზოგადად კოლექტიური ტრანსგენდერული დასავლეთის მხრიდან აჩვენებს იმას, რაც მე ვთქვი, რომ საქართველოს მომავალი და პერსპექტივა აქვს და რომ ჩვენ სწორ გზაზე ვდგევართ. ჩვენ როცა ვიყავით მიწაზე ხოხვის მდგომარეობაში, მაშინ ჩვენ გვაქებდნენ. ხო გახსოვთ რა? როცა სააკაშვილი ციხეებში პატიმრებს აწამებდა და ბოდიშა ჯოს უყრიდა უკან უკანალში და დენზე შეერთებულებს ხოცავდნენ, ასე ვქვია, პატიმრებს, მაშინ ევროკავშირიდან მოდიოდა უაკვირდებიათ პოზიტიური შეფასებები. რატომ? იმიტომ რომ საქართველო როგორც სახელმწიფო ხოხავდა ევროკავშირის და კოლექტიური დასავლეთის წინაშე. დღეს ეს კრიტიკული შეფასებები მოდის იმის გამო, რომ საქართველო ამ გზას აღარ დაადგა და საქართველომ განაცხადა, რომ არსებობს რაღაცები, რომელსაც ჩემი ქვეყნის საწინააღმდეგო კარგავ. რას? მაგალითად იმას, რაც სააკაშვილმა მაკეინის ხათრით გააკეთა 2008 წელს. კი, გასაგებია ბატონ ჯონდი, მაგრამ ეს ქართული ოცნების თავდაპირველი მიზანი არ იყო. თავიდან ისინი მთელი 9-10 წლის განმავლობაში იჯერებდნენ და ამბობდნენ, რომ ეს ჩვენი სახელმძღვანელოა, რასაც ისინი გვეუბნებიან და რასაც დაგვავალებენ, ის უნდა გავაკეთოთ. და დღეს უკვე მე-11 და მე-12 ეს ძალიან უცნაურად ჩანს. ხავსები გეთახმებით, მაგრამ ჯოს გვიანზე არის. განმარტოთ ლიზას შეკითხვა. ქართული ოცნება ხომ არ გადავიდა სხვა რელსებზე მას შემდეგ, რაც უკვე დასავლეთიდან საფრთხე შეექმნა მათ ხელისუფლებაში ყოფნას. ანუ დაპირისპირება უკვე ხელისუფლებისთვის ბრძოლაში გადაიზარდა და არა თქვა რაღაცა ინსტიტუტების მოწყობის საკითხებში და ამ სწორად გაჩნდა. ბოლოს გეთახმებით, მაგრამ მოდი ესე ვთქვა, დასავლეთიდან კრიტიკა და მათთვის განაჩენი რო ხელი უნდა დაემხოს ძალადობრივი გზით. წამოვიდა მაშინ, რაც ამათმა არ შეასრულეს რაღაცები. ყველაზე მთავარი ეს არის ის, რომ ქართულმა ოცნებამ, აემ პარტიამ, მე დიდი ეჭვი მაქვს ივანიშვილის ბრალი ეს ყველაფერი, უარი თქვა რუსეთთან ომს. აი ეს ამის შედეგი არის ის, რომ დღეს თბილისი მიწასთან არის გასწორებული. და ახლა ხშირად ვსვამენ ამ თქვა ამ მოსაზრებას ოპონენტები კითხვას და თქვენც დაგისვამთ ამ კითხვას, რატომ აწყობდა თქვა დასავლეთში გარკვეულ ჯგუფებს საქართველოს ომში ჩართვა? ანუ ყველასთვის გასაგებია, რომ საქართველო რუსეთის სამხედრო ძალას ვერ განეიტრალებდა, იმდენად რამდენადაც მათი მიზანი შეიძლება ყოფილიყო რუსეთის დასუსტება. აი საქართველოს ეს ერთი ლუკმა რაში წაადგენდა დასავლეთს ომში ჩართვის შემთხვევაში? ნუ აი მე ძალიან პრიმიტიულად აგისა, მე რო ვიღაც ასე ჩხუბობდა, გეუბნები თქვენ საჩხუბეთ. თქვენ საჩხუბეთ. შეიძლება რო რაც არ უნდა სუსტები იყოს, თქო მე რა თქო, შეიძლება შემთხვევით მუშტი მოხდეს და შეიძლება რომელიმე საერთოდ სიცოცხლის გამო მე რა, ჩემთვის მე მჭირდება თქვენ საჩხუბოთ, ბევრმა იჩხუბოს ჩემთვის. ამიტომ ეს ძალიან გასაგები და ამას აპირდაპირ ასევე ამბობენ. მათი კონცეფცია არის ასეთი, ეს აკვიატებული აზრი აქვთ, რომ თეორიულად ნამდვილად სწორია, რომ რაც უფრო მეტი ცხელი წერტილი გაჩნდება რუსეთის საზღვრებზე, ირგვლივ, მით უფრო ეს გამოიწვევს რუსული რესურსების სამხედრო და ფინანსური რესურსების გაბნევას, მაგრამ ის რომ საქართველო განადგურდება ამის გამო, ამერიკელებს რა პრობლემა? აი აკვიატებულ დამოკიდებულებში, რაც ახლა უკრაინის ომის ფონზე ძალიან კარგად გამოიკვეთა, შეუძლებელია არ გამოკვეთ ხომ ამ ლოგიკაში, მაგრამ ნახეთ, ეხლა გაჩნდა ახალი არა, მაგრამ ანუ ესეთი გამძლავრდა ახლო აღმოსავლეთში კონფლიქტი, რამაც სერიოზული პრობლემები შეიძლება არ მხოლოდ რეგიონს, არამედ სოფლიოს შეუქმნას, თუ კი თქვათ მისი გეოგრაფიული არეალი გაფართოვდება და ვიცით ხომ ტოლულების სახით პატარ-პატარა ნაღმები თითქმის ყველა ქვეყანაში არსებობს და ამით იმუქრებიან ტერორისტული ორგანიზაციებიც.
Ამ შემთხვევაში დასავლეთი დარჩება თუ არა კვლავ თავის აკვიატებული აზრების ტყვეობაში თუ რეალურად დაინახავენ დასავლელი ლიდერები რა საერთოდ გეოპოლიტიკურ საფრთხის წინაშე დგას არა მხოლოდ ევროკავშირი ან ერთი ქვეყანა ან უკრაინა ან თქვათ ისრაელი არამედ მთელი სამყარო იმიტომ რომ მესამე მსოფლიო ომს როდესაც ამბობენ რუსეთ-უკრაინის კონფლიქტის დროს რეალურად თურმე კიდე სხვა უფრო რაღაც უარესი შეიძლება მომხდარიყო სამყაროში რა შეიძლება ახლო აღმოსავლეთს აქ ძალიან ესეთი ჩახლაცულ თული ვითარება მე შევეცდები ფაქიზი მაგრამ მე შევეცდები რომ ეს კარგად აღესნათ შექმნილ ვითარებაში მოდი ვიღაცამ ჩემი აზრით და არსებობს რომ ვიღაცამ ჰამასის პროვოცირება გააკეთა ჰამასი ხლა არ ვიცი არ გამოირჩევა რაღაცა ძილის შოშრეტელობა შეიძლება მაგრამ ამის გათვლა არ ვერ გარგათვლა რომ ასეთ პასუხს მიიღებდნენ ეს შეუძლებელი იყო მაგრამ ეს ნაბიჯი გადაიდგა ჰამასის მხრიდან ხო და მოდი პირდაპირ ვთქვათ 7 ოქტომბერი იყო ხო თუ არ ვცდები 7 ოქტომბერს ერთნიშნულ ყველა ნორმალურ საღად მოაზროვნე ადამიანის თანაგრძნობა ისრაელის სახელმწიფოს და ებრაელი ხალხის მიმართ იყო მიმართული და აბსოლუტური ნული ასე იგი ნუ ჰამასის მიმართ ანუ ეს იყო აშკარად დემონური საქციელას მაგათმა ჩაიძა აი მე იქ ხედავდი ახალგაზრდა გოგოს გოგონას მიათრევდა ჰამასის მებრძოლი და აი იცი როგორი განცდა მქონდა რომ აი ჩემი შვილის განცდა დამეუფლა იცი რაღაცა რაღაც განზო ადამიანი და ადამიანის შვილი რომ იყოს და ეს ადამიანი ჩემი შვილია და მე რო იყოფილიყავ და დაუფიქრებლად შევიდოდი დაპირისპირებაში რამდენიც არ უნდა ყოფილიყო უბრალოდ იმდენად იმოქმედა ჩემზე ამ კადრებ აი მაგაინდა რომ გამოყავთ თუ აქვთ ეს კადრი ხო მაგრამ 8 ოქტომბერს რო გათენდა და ის რასაც ახლა ისრაელი აკეთებს ისრაელის სახელმწიფო აკეთებს და შეერთებული შტატების წაბიძგები და პროვოცირებით ჩემი აზრით ეს ხლა ისრაელი ხო სერიოზული სახელმწიფოა და ხლა ხონა განსხვავდებოდი ჰამასისგან რა ისრაელის ხო მეტი პასუხისგებლობა მოეთხოვება მესმის აბსოლუტურად არა მარტო შურიზიების განცდა ხა არ უნდა აყვა ერთ შურიზიების ხურიმა არ უნდა დაგიბნელოს თვალი მაგრამ მეორე ხრივ რა არის კი უნდა იმოქმედო მე მესმის რო ახლა რთულ გზას ურჩევ მაგრამ ახლა განძები და რაფრინდა და ისრაელი პირველად ხო 4000 ათო მშვიდობიანი მოსახლეა კუდარი და ხამასელია მე მგონი არც ერთი ჯერჯერობით გოლდა მერ სიტყვებს ალბათ თქვენ შეხვდებოდით Facebook-ზე ხშირად ტრიალებს ხო რომ ჩვენ შეიძლება გაპატიოთ ჩვენი შვილების სიკვდილი მაგრამ არასდროს გაპატიებთ რომ ჩვენ მოგვიხდა თქვენი შვილების დახოცვა ხო ისრაელი რაც სახელმწიფო შედგაო მეორე მსოფლიო ომის შემდეგ მუდმივად არის ვთქვათ ისლამისტურ სამყაროსთან დაპირისპირებაში და მუდმივად არის ომის რეჟიმში ხო ზუსტად 50 წლის წინაც მე ომი რომელიც რაღაც არაბული სამყაროს და ისრაელის ომად გადაიზარდა ასე მოულოდნელი თავდასხმით დაიწყო და როცა ისრაელი გამოერკვა მაშინაც ვთქვათ მეტოქეები და მოწინააღმდეგეები დაამარცხა მაგრამ ტოლობის ნიშანი ვთქვათ სისასტიკე შორის მე მგონი მაინც რაღაცნაირად აქამდე ასე არის მომდა ხო ამის თქმა გინდათ არა მაგრამ დღეს ახლა მე ხო არ არის საინფორმაციო კამპანიის ნაწილის ბატონო მე მიმაჩნია არა როგორ არის რატომ იცით აი სავადმყოფოს ეპიზოდი მაგალითად რა აღმოჩნდა რომ არ არის სავადმყოფოს ჰამასი იყო მარტო ახლა გუშინ მართმადებელი ტაზარი ააფეთქეს იქაც ჰამასი იმალებოდა იქ მართმადებლები იყვნენ ამ მართმად ამ ტაზარმა გამოიარა ოსმალობა არაბობა ათას უბედურება და იდგა დღემდე ის ტაზარი ეს მე ისე ჩვენ უნდა შევეჩიო ეს იმას კი ამნიშნავს რომ ჰამას გამდა ჰამასთან ურთიერთობაში ისრაელი მა ისრაელს აქ აბსოლუტური კარგულაში და თავისუფლება მოქმედების უფრო აქ უნდა აი შეადარეთ ეხლა მოდი რუსული სამხედრო მანქანის სახე და დასავლური ინტერესი ხო ებრაელები არ არიან ხო ებრაელები ეთიკურად არიან მაგრამ ეს კოლექტიური დასავლეთის სახეა ხო და კოლექტიური დასავლეთ ასე რუსები ხო ასე რუსებს ხო შეიძლება მარიუპოლეს გაესწორებიათ მისასთან და მსხვერპლი არ იქნებოდა ნაკლები ნგრევარც უკრაინაში არ ყოფილა არა რა მომისმინეთ იქაც ნახეთ მართმადიდებლური ტაძრები და ბოდი შვიხთი ბოდი საიდან გამოსროლილი ახლა ან შეიძლება ასე შეიძლება ასე გამო ასეთ რაღაცის გამოსროლა შეიძლება
ეს ხო გამოსროლილი ფრაზაა, ხო და ამას რატო არის გამოსროლილი? არ არ რუსების დაბომბილი იყო ეს? არც ერთი მხარს არ დაუკლია ბომბების გასროლა ხა? არა, მართმადიდებელი ტაზარი ახსენე, მართმადიდებელი ტაზარი დაბომბილი იყო იმ მხარეს, ან რუსები იყო თავს და ხარესონ და ესე იქიდან მეორე მხრიდან იყო გამოსროლილი. ამას აჩვენებდნენ ტირაჟები და რუსული კარხები. კი ბატონო. ჯერ ერთი მეორეს ის ხვერპლის შესახა თვითონ უკრაინის ხელისუფლება ხო არ ერიდება რუსეთის სამოქალაქო მსხვერპლი ომის ხანგრძლივობის კონტექსტში არ არის იმხელა რამხელა შეიძლება იყოს კი ბატონო ამაზე შედარებას ვაკეთებთ ომის დროს ომი იმიტომა ცუდი ჯერტი სამხედროს უკვდება ისიც ცუდია მაგრამ მშვიდობიანი ეს კიდი ომი თავისთავად ბოროტება კი ბატონო უბრალოდ ხა ისრაელს გზა არა აქვს და მე თავი აი ამდენად რაღაცნაირად შეიძლება დარჩა აი თუ შეიძლება უც ძალიან ცოტა დრო გრჩება შეიძლება დარჩა რომ ისრაელმა თავიდანვე დაუშვა შეცდომები იმიტომ რომ საერთოდ ვერ მიხვდა რა მოხდა როგორ შეიძლება მისი თავდაცვის უნარიანობიდან გამომდინარე აი ასეთი რა მომხდარ იყო და მათ დაეგვიანათ თუნდაც რეაგირება და ასე შემდეგ აი ამაზე რას გეტყვით რა შეიძლება ამის მიზეზი ყოფილიყო ეხლა აი ნახეთ აი მე ინდა ხათ ეხლა ამის მიზეზი შეიძლება ყოფილიყო ის რომ სპეცსამსახურების და პოლიტიკოსების ახმები არსებული ინფორმაციის ზოგჯერ განსხვავდება მე ძალიან დიდი ეჭვი მაქვს რომ ეს სპეცსამსახურებს რაღაცა მზადებაზე შეუძლებელი ასეთი მომზადება რომ არ შეემჩნია ან ისრაელის სპეცსამსახურებს ან შეერთებული შტატების სპეცსამსახურებს ახლა მოდი თეორია შეთქმულების თეორიის მიხედვით არ გამოვიცხოთ რომ შეერთებული შტატებმა არ მიაწოდა ინფორმაცია იმიტომ რომ ბაიდენი ეს მე ძალიან მნიშვნელოვანია ახლა ნეთანიაჰუს მდგომარეობა უნდა ვისაუბროთ მე ერთ-ერთი გამორჩეული ლიდერია მსოფლიოში წინამართლობისგან განსხვავებით ოდნავ შესუსტებული მისი წინა ხელისუფლების ყოფნის ხო აი ზუსტად ამომეს მდგომარეობა როგორია შიგნით რამდენიმე თვის განმავლობაში 100,000 ებრაელი რო გარეთ იყო გამოსული ანუ ჩვენ ხელისგულზე ჩანდა ფერადი რევოლუციის მოწყობის სურვილი. თქვათ შორის საინტერესო რომ სასამართლო რეფორმის ასე ვთქვათ კოლგის ქვეშ ხდებოდა. რაც არ უნდა ექნა. რა თვითონ თლათ ისო გააკეთო რაც მაგათ უნდა მე ამას დაგაბრალებენ. რაც არ უნდა ექნა ეს მოდიოდა შეკვეთა გარედან და ამის შეკვეთის ავტორი იყო ბაიდენის ადმინისტრაცია. ის არის პირადი მტერი ნეთანიაჰუს. პირადი მტრობა აქვს. ჯერ კიდევ ობამას დროს. უპრეცედენტო რამ მოხდა ობამას მართვე პრეზიდენტობის დროს? ისრაელი რაც არსებობს იმის მერე მგონია ყოველ წლად სამხედრო ბიუჯეტისთვის იღებს 4 მილიარდ ნახევარს, ნუ ხან მეც ხან ნაკლებს, დახმარებით მხოლოდ სამხედრო ხარჯების ეს სხვა ხარჯები კიდე სხვა შეერთებული შტატების და ობამამ ეს გააუქმა, იმიტომ რომ ნეთანიაჰუ იყო და რომ მას პრობლემები შექმნოდა შიგნით. ეხლა ამას აგეგმარებდა ბაიდენის ადმინისტრაცია მთლიანად და შიგნით კიდე მისი ეგრეთ წოდებული ოპოზიცია, რომის მიმართაც მე ახლა იქ ზოგი ძალიან ნორმალური ხალხია, მაგრამ აი ახლა ზოგი არის ეს ულტრალიბერალები, არა ნუ აი რაც არის ჩვენი ბრბო. ჩვენი ბრბო რომ ულტრალიბერალები ყველგან ერთნაირი. ახლა მე ვიკითხე ვამართლებ ისრაელის საქმეს, მაგრამ ხსნი ახლა ნეთანიაჰუ მთავრობის მდგომარეობას. მათ ეს ნუ გაუშვეს, ნუ გააშვებინეს ეს დარტყმა. და ძალიან ძიმე მდგომარეობა ჩავარდნენ და ეხლა მათი ერთადერთი შენარჩუნების ძალაუფლების შენარჩუნების საშუალება არის რაღაცა საშნელი რევანში, ხო? მაგრამ მაგრამ ნახეთ ბატონო ჯონდი, ისრაელს რეალურად რა ვთქვათ, ხო, ის თავდაცვა, ის შეიარაღება რაც აქვს ისრაელს ღაზის სექტორისთვის არის ალბათ 9:30 საათის საქმე, ესე უხეშად რომ ვთქვა. მაგრამ სახმელეთო ოპერაცია ჯერ არ დაუწყია ისრაელს, ხო? რაღაცნაირად გაწელა და გააჭიანურა, ხო, დროში ალბათ სხვადასხვა ბევრი მიზეზის გამო, თუნდაც გლობალური უსაფრთხოების გამო. ნეთანიაჰუს ეს ძალიან გამოცდილი პოლიტიკოსია და თვითონაც სპეცსამსახურებიდან მოდის ეს ხარდამჭერი, მე იქ ვინმე კითხა, მაგრამ ძალიან კმაყოფილი ესე მოხარული ვიყავი, რომ ნეთანიაჰუ დაბრუნდა და ეს ამ სოფლიო ლიდერებს შორის ერთ-ერთი გამორჩეული, მაგრამ არა მარტო ისრაელის თემაზე შეულია რაღაცა ჭიანური საქმის გაკეთება. მაგრამ ეხლა თელი მდგომარეობა მისი არის ძალიან სავალალო, აი ძალიან სავალალო. ბატონო ჯონდი, დიდი მადლობა გაიცემისთვის განკუთვნილი დრო, кайხანია უკვე მოგვეწურა. შემოვიტოვო სხვა დროისთვის ის თემები, რომელსაც ვერ შევეხეთ. გაიცემის ჯონდი ბაღათურია, ქართული დასის ლიდერი გახდა ჩვენი გაიცემის სტუმარი, ანიკი კნაძე, ლიზა კოსელო უძღობოდი სტუდია ნომერ 8-ს. გმადლობთ რომ გიყურეთ და იყავით ჩვენთან ერთად, ნახვამდის.